შვიდობა ყველას, მეგობრებო. ახლა უსმენდი ერთ-ერთ ფსიქოლოგს და ძალიან საინტერესო რაღაც გააჟღერა ესეთი რომ გასაგებია რომ ყველაფერი კარგად უნდათ ქალებსო, ქალბატონებსო, მაგრამ პრობლემა ის არის რომ არასწორი მამაკაცები უყვარდებათ ყოველთვისო. და აქ უნდა დავასტოპებინო ასეთ ფსიქოლოგებს რა. და მინდა ვკითხო ესეთ ფსიქოლოგებს. გასაგებია არასწორი მამაკაცები გიყვარდება. ხო, არასწორი მამაკაცები გიყვარდება და ეს არის პრობლემა. მაგრამ სხვანაირად როგორ გამოვა? ანუ შეიძლება რომ სიყვარულს უბრძანო და უთხრა რომ აი ხლა შენის ბიჭი შეგიყვარდება. ან აი ის მამაკაცი შეგიყვარდება. შეგიძლია ადამიანს რომ ეს უბრძანო სიყვარულს? ანუ ფსიქოლოგებს ვეკითხები, ხო, მოგესალმებით შემომიერთდნენ. ესეთი არასწორი აზროვნების ფსიქოლოგები ადამიანებს უმახინჯებენ აზროვნებას იმის მიხედვით, რომ თურმე შენ შეიძლება არასწორი მამაკაცი შეგიყვარდეს. რას ქვია არასწორი მამაკაცი შეგიყვარდეს? თუ სიყვარული მოდის, სიყვარული მოდის, ხო? იმას ხომ ვერ უბრძან. ესე იგი, შეკვეთა შეიძლება, რომ აი ახლა მე ის კაცი უნდა შემიყვარდეს და ეგრეც მოხდება? მასწავლეთ რა ეგეთი შეკვეთა სად ხდება. სად შევკვეთ? ესე იგი, არასწორი მამაკაცის შეყვარება არ არსებობს, მეგობრებო. სიყვარული მოდის, სიყვარული არის. ეს არასწორი მამაკაცია თუ სწორი მამაკაცია, ამას გული თავად წყვეტს რა, ჩემი აზრით და ჩემი აზრით ეს არ უნდა მივიღოთ როგორც პრობლემად და არა რაღაცა სირთულეთ, არამედ ეს არის ჩვენი დავალება, თუ კი სიყვარული მოვიდა ადამიანის მიმართ და სიყვარული უკვე შეიქმნა შემსა და მას შორის, ეს მიმართულების მიცემა რომ არასწორი მამაკაცი შეგიყვარდა არის უკვე ცდარი. იმიტომ რომ როდესაც სიყვარული არის, მადლობა უნდა შევწიროთ ღმერთს რომ სიყვარული შევიგრძენით. რა თქმა უნდა, ზოგიერთ შემთხვევაში ეს ტრაგიკულად მთავრდება, ზოგიერთ შემთხვევაში ბედნიერად მთავრდება სიყვარულის ისტორიები. ზოგიერთ შემთხვევაში ამ სიყვარულის ისტორიაში ბევრ ამას სწავლობ, იზრდები, ან ის მეორე იზრდება და ასე შემდეგ და სულაც არ არის ეს არასწორი მამაკაცის შეყვარება. არასწორი ადამიანები არ არსებობენ, მეგობრებო. არსებობენ ადამიანები სხვადასხვა მიმართულებით, სხვადასხვა ეტაპზე, სხვადასხვა საფეხურზე და ასე შემდეგ და არასწორი მამაკაცების შეყვარება, ესე რომ თქვათ რომ მე მაღლა ვარ და ის დაბლა და მე შემიყვარდა, ესე იგი ეს შენი დავალებაა რომ თუ ის შენზე დაბლა მდგომი შეგიყვარდა, ის შენამდე ამოიყვანო, ან პირიქი შენ ჩახვიდე მასთან. ანუ სხვადასხვა დავალებებს გვაძლევს ჩვენ სამყარო სწორედ იმ სახით, როდესაც სიყვარულ, რასაც სიყვარულს უძახით. ახლა ის არ ნიშნავს თუ კი შენ ესეთი ადამიანის კატეგორიას ეკუთვნი, რომ აი იმას ბევრი ფული აქვს და ამის მიხედვით გიყვარდება ადამიანი, ესეც რა თქმა უნდა ერთ-ერთი სფეროა სიყვარულის და შენ რა თქმა უნდა ფული გამოძრავებს და არა გული. ხო, და როდესაც შენ გულისმიერი სიყვარულზე საუბრობ და სიყვარული გეწევა უკაცრავად, მაგრამ ძალიან არასწორი გამოთქმა არის ეს, რომ კიდევ ერთხელ და სამჯერ და 10ჯერ გავიმეორებ, არასწორი გამოთქმა არის, რომ არასწორი მამაკაცი შემიყვარდა. ნო. მეგობრებო, ერთი რაღაც უნდა გითხრათ. დღეს ვიყავი მეოთხე გაკვეთილზე, ცხენი, რომელიც დღეს მერგო, მას ქვია ბელადონა. და მე ეს ცხენი ძალიან შემიყვარდა მაგალითად, იმიტომ რომ კარგად გავუგეთ ერთმანეთს. ესე იგი, ბელადონა არის ესეთი ძალიან საყვარელი ცხენი, რასაც პირდაპირ გრძნობს, რასაც ეუბნები. ედემივით, ანუ ჩემი წინასხენი, რომელიც მყავდა სამგაკვეთილზე, ედემივით მუდუ არ არის რა, ფეხსო შემოარტყავ, ისევ და ისევ არ გჭირდება ხუთჯერ შემორტყვა. და ძალიან გამისწორდა დღეს ბელადონა. და როგორც დამპირდნენ მე სხვა, ანუ სხვა დღეებში სხვა ცხენებსაც გამაცნობენ, მეგობრებო, და ძალიან გახარებული ვარ. მე რომელიღაცა ვიდეოს, ერთი პატარა მოკლე ვიდეო გადავიღე ცხენები, სადაც არის ან ერთი ძალიან ლამაზი ცხენია, მაგრამ ეს კერძო ცხენია და იმის ვერ ვითხოვებთ, ესე რომ ვთქვათ. და მე კვლავდაკვლავ მოხარული ვარ. ფეხები რა თქმა უნდა ძალიან იძაბება მე შემდეგ, როდესაც ჯირიც რჩები, მაგრამ სწორედ ეგ არის მუღამი, რომ
ფეხებს ავარჯიშებ, ტანს ავარჯიშებ, ცხენს ავარჯიშებ, თავს ავარჯიშებ და ყველაფერს ავარჯიშებ მოკლედ. კვლავ და კვლავ მინდა გითხრათ ხოლმე, რომ ძალიან სასიამოვნო სპორტი არის ჯირითი. ხო, რატომღაც უფრო მეტად ქალბატონები, მანდილოსნები უფრო მეტად არიან ვიდრე მამაკაცები და რო ვიკითხე, რატო ხდება ეს? ტრენერმა ესე თქვა, რომ მამაკაცებს უჭირთ წელის დამღამება, ანუ თუ ქალებს ან მანდილოსნებს ჭირდებათ ორი გაკვეთილი წელის გამაგრებაში, მამაკაცებს თურმე ხუთი გაკვეთილი ჭირდებათ. ხედავ რა მაგრები ვართ? აქაც მაგრები ვართ. ხო, მანდილოსნებო, თქვენ გეუბნებით თქვენ. ასე რომ, ნუ დაუჯერებთ ესე ფსიქოლოგებს, თუ კი მამაკაცი შეგიყვარდათ, ეს არნიშნავს, რომ არასწორი მამაკაცი შეგიყვარდათ, თუ როგორიც შეგიყვარდათ, ისეთი უნდა და თქვენს გულს. და როგორიც უნდა და თქვენს გულს, უნდა გაიცნოთ, თქვენს გულში ჩახვიდეთ, კითხოთ რა უნდა ამ ადამიანისგან, მართლა უყვარს, არ უყვარს, არის ფანტაზია, არ არის ფანტაზია, ილუზია, არ არის ილუზია და ასე შემდეგ. გაარკვიეთ ესე და ვიდრე იფიქრებდეს, რომ აო, მე არასწორი მამაკაცი შემიყვარდა ისე. რა პონტია? აი, დებილური გამონათქვა მია მართლა უყოთ რა, რომ არასწორი მამაკაცი შემიყვარდა. ეს იმას ნიშნავს, რომ შენ არასწორი ხარ. ის არასწორია და შენ სწორი ხარ? თუ რა არის გამონათქვა, მე ვერ ხვდები რა. როგორც გითხარით მეგობრებო, ვისაც ეზოთერიკაში ჩახედულობა სჭირდება და სურს რომ სიყვარულს ამები გაარკვიოს და ამაში ძალიან კარგად გავერკვია, შეგიძლიათ მომმართოთ მე და გავისაუბროთ ჩვენ ერთად, გავარკვიოთ თუ რა love story არის ეს თქვენი ურთიერთობა და რა არის ამ ურთიერთობაში გასარკვევი რა და თუ კი თქვენ სურვილი გეთნებათ გასაუბრების, შეგვიძლია ჩვეულებრივად WhatsApp-ით გავისაუბროთ ან Messenger-ით გავისაუბროთ, არ არის პრობლემა. არაერთ ადამიანს გავისაუბრე და არაერთ ადამიანს გავარკვევინე, მეგობრებო, თუ რა საკითხი და როგორ და რანაირად არის ახლა მათ ცხოვრებაში, მათ twin flame-ების მიმართ. ასე რომ მეგობრებო, თუ კითხვები გაქვთ დამისვით, მე ამ კითხვებზე ვსაუბრობ ძალიან სიამოვნებით და მე მიყვარს ამ თემებზე საუბარი, უფრო მეტად ვიდრე პატრიარქზე საუბარი და კითხვები აღარ შემოვიდა ამ ბოლო დროს და ამიტომაც აღარ ვსაუბრობ ამ თემებზე. თუ კი კითხვები შემოვა, ჩვეულებრივად გავაგრძელებ ამ თემებზე საუბარს. უბრალოდ ეხლა ერთ ფსიქოლოგს რო უსმენი და ესეთი არასწორი რაღაც მოვისმინე, ამიტომ კიდევ გაგაფრთხილეთ, რომ თუ ფსიქოლოგები გეტყვიან, რომ არასწორი მამაკაცი შეგიყვარდათ, ეგ არის უკვე თვითონ არის არასწორი ეს ფსიქოლოგი, იმიტომ რომ არასწორი მამაკაცები და არასწორი ადამიანები არ არსებობენ. ეხლა დაგემშვიდობებით და გისურვებთ მეგმიერ დღეს. გამარჯობა ნონა, დიდი ხანია აღარ შემოსულ ხარ ჩემს ლაიფებში, თუ შემოსულ ხარ და მე არ შემიჩნევი ხარ, ყოველ შემთხვევაში გამეხარ და შენი ნახვა კვლავ. მოკლედ გემშვიდობებით, მეგმიერ დღეს გისურვებთ. რაღაცები სულ მოვიწყდება ხოლმე, რაღაცის თქმა. მე გამახსენდება ხოლმე და მე მეზარება ისე ლაიფის ჩაწერა და ამიტომ ხანდახან რაღაცებს გაკლებთ ხოლმე, მაგრამ არ მოშავს.